Საპელაციო სასამართლო ხვალგადაწყვეტს დატოვებს თუ არა 159 მილიონ ლარიანი ჯარიმას ძალაში. პროცესი ცოტა ხნის წინ დასრულდა ექსპერტიზის დანიშნვის გამო კი სხდომა ხვალამდე გადაიდო. მოსამართლემ ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს დაავალა დაადგინოს. უკვე თუ არა გლობალი სატელიტური თეფშების მონტაჟის დროს მოგებაზე ორიენტირებული. საქალაქო სასამართლოს მიერ ორშაბათს გამოტანილ გადაწყვეტილებაზე სარჩელი ქართული ოცნების ლიდერის ადვოკატებმა საპელაციო სასამართლოში გუშინ შეიტანეს. ივანიშვილის ინტერესების დამცველები ამბობენ, რომ არ არსებობს არცერთი მტკიცებულება, რომელიც ივანიშვილისა და საქმეში არსებული კომპანიების კავშირს ადასტურებს. შეგახსენებთ, რომ ორშაბათს საქალაქო სასამართლომ კონტროლის პალატის ოქმი დააკმაყოფილა. ქართული ოცნების ლიდერი კომპანიების ბურჯის, ელიტა ბურჯისა და გლობალ კონსალტინგ გრუპის საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენებაში დაადანაშაულა და 159 მილიონამდე ლარის ოდენობის ჯარიმა დააკისრა. არ არსებობს იმის იმედი, რომ ეს დადგენილებები რამენაირად უკეთესი იქნება, ვიდრე ის, რაც გამოიტანა პირველი ინსტანციის სასამართლომ. ამის საფუძველს მაძლევს ის ფაქტი, რომ ამ სასამართლომაც არ დააკმაყოფილა ის შუამდგომლობები, რომელიც პირველი ინსტანციის სასამართლომ არ დააკმაყოფილა. გაუგებარი გადაწყვეტილება იყო სასამართლოს მხრიდან მიღებული ექსპერტიზასთან დაკავშირებით. ერთი იმ კუთხით, რომ ექსპერტმა რომ თქვას, რომ პროექტი მომგებიანი იყო, ეს იქნება თუ არა საფუძველი იმის, რომ დაკისრებული სანქცია გაუქმდეს, ან ექსპერტმა რო თქვას, რომ პროექტი მომგებიანი არ იყო და გლობალის მენეჯმენტი არასწორად თვლის, არის თუ არა ამაში ბრალეუქმედებაში დამნაშავები ძინა იმანიშვილი და ამისთვის უნდა დაისაჯოს თუ არა იგი 150 მილიონი ლარის გადახდით.